ვარ ჩვეულებრივი რითაც ვამაყობ ქართველი და დაბადებული ვარ ქალაქ ქუთაისში სადაც 4 კლასი დავამთავრე და მე თბილისში გავაგზავნეს სწავლა მაგრამ ამას თავისი ეტაპები ჩვენი ოჯახი ქუთაისური წარმოშობისაა. იქ ცხოვრობდა ჩემი მშობლები, мама ჩემი, დედა ჩემი დები. სადაც ვიყავით 1937 წლამდე. ეს ასეთი რაღაცა ათასნაირი გრძნობებითა და ტრაგედიებით შელამაზებული და დასრული წელია 1937 წელი. იმიტომ რომ ადგილი ქონდა რაღაც გაუგონარ უსამართლობას. მე 26 დეკემბერში ვარ დაბადებული 37-ში, იქნებოდი ალბათ 12 წლის თუ რაღაც ასეთი გამოდის რა. ხო, ხოდა 37 წელში მოხდა მასობრივი რეპრესიები თელ საბჭოთა კავშირის მასშტაბით. ბაგი რა იყო და როგორ იყო, მიუხედავად იმისა, რომ მე ახლა უკვე თითქმის 97 წლის კაცი ვარ, ანალიზის გაკეთება ძალიან ძნელია. რაში იყო საქმე, რატო იყო რაღაცა გარკვეული ისეთი ზომები მიღებული, რომ ხალხს ღედაღამი არ ეძინა, განსაკუთრებით ღამე, იმიტომ რომ ვის სახლზე მიუკაკუნებდნენ და მივიდოდნენ ჩეკისტები, კაცმა არ იცოდა. რო დააკვირდე, ძალიან ბევრი მათ შორის იყო ისეთი ადამიანები, რომლებმაც შემდეგ ისევე როგორც მამაჩემმა, რომელიც იყო მწერალი, დიაჩიანელი, მერე მიიღო მან, რომ ისეო პატიოსანი იყო და ბოდიშს ვიხდითო და რაღაც ამნაირი წერილობით შეამკეთ შემდეგ, რომ დახვრიტეს მერე. და ეს ასეთი მასობრივი თავდასხმა ხალხზე, მე მგონი ეს სხვა, მე რასაც ვარსებობ, ასეთი მასობრივი რაც რკინის ხელი დაურიდებლად, თანაც ისეთ როგორი, არჩეული ხალხი, იცით? ეს შემთხვევით ისე კი არ იყო, რომ ქუჩაში გააჩერებდნენ ვიღაცას და დაიჭერდნენ. ესე იგი, უპირველესად ეს იყო, მე ვფიქრობ, გარკვეული შეტევა ინტელიგენციაზე. წერლობაზე, თეატრზე, კინოზე, საერთოდ გონიერებაზე, მეცნიერებაზე. ხო და ამ საშინელ რკინისებურ ხელთათმანებში მოხდა ჩვენი ოჯახიც. მე ბევრი ფილმები მინახავს და არც კი მინდა იმისი ყურება ამ თემაზე, იმიტომ რომ იქ სწორედ ხაზგასმულია ვერაგობა და მტრობა და დაჭერა და დახვრეტა. ეს ყველაფერი მართალი ეგრე იყო. მაგრამ თუ გადავრჩით, აი ესაა მთავარი თემა. ეს იმიტომ რომ ხალხმა ერთი მეორეს უერთგულეთ. გაიგეთ და არ მოხდა ისე, რომ რა თქმა უნდა, მაგალითად მამა რო დაიჭირეს სახლში, დედაჩემი არსად არ მუშაობდა, სამი ბავშვი ვიყავით და მამა რო გაყავდა, ღამე იყო, ღამე 3 საათი, ჯიბეში ამოიღო პატარა და 26 მანეთი ედვაში და ის დატო. ეს იყო ჩვენი მთელი საგანძური 26 მანეთი. მაგრამ ამავე დროს აი ასეთ მიუხედავად ასეთი მარწუხებისა ხალხი მაინც თავის ადგილზე იდგა. არ მოხდა ისე, რომ დავეჩაგრეთ, იცი, გავეცამტვერებიეთ, არ მოხდა. აი მე ვფიქრობ, რომ თუ ვინმე კინოში ან თეატრში ან
ლიტერატურაში კვლავ დაუბრუნდება ამ თემებს და იქ საინტერესო ტრაგიკული ბედია ბევრის, ამას მიაქციო ყურადღება. როგორ ერთი მეორეს ეხმარებოდნენ და გამოყავდათ. როდესაც ჩეკისტები წავიდნენ, იქნებოდა ალბათ ასე ღამის 3 ან 4 საათი, დილას გათენდა და ჩვენ მეორე დავყავდა და მე თვითონ ჩვენ სამი შვილი ვიყავით, დედა სტუდენტი იყო მესამე კურსის ისტორიის ფაკულტეტის. ხო და დედამ თქვა, ჩაიცვით და წავდით სკოლაში. ჩემმა უფროსმა დამ თქვა, რომ როგორ სკოლაში მამა აღარა, სახლში ჩვენ სკოლაში როგორ უნდა მივიდეთ. დედამ თქვა, აუცილებლად უნდა მიყვიდეთ, იმიტომ რომ არ წარმოედგინენ, რომ ჩვენ გავნადგურდით, აღარ ვარსებობთ, უნდა მიხვიდეთ, ჩვეულებრივად უნდა ისწავლოთ, როგორც სწავლობდით. ასე იყო თუ ისე იყო, სამივე გაგვრიყა სკოლაში, ჩვენ ერთ სკოლაში სწავლობდით ქუთაისში. ახლა მივედი სკოლაში, დავჯექი ჩემს მერხთან და უცდი რას ჩაიდენს გარემო. რა პირობებს წამოაყენებენ, როგორ დაგჩაგრავენ, როგორ წაგართვენ სულს და ასე შემდეგ. ერთი გაკვეთილი დაახლოებით 20 წუთი დაწყებული იქნებოდა. საკლასო ოთახში შემოვიდა დირექტორის მდივანი, სკოლის დირექტორის მდივანი. და თქვა, რეზო ჩხეიძე თუ არის, მე წამოვდექი და ოთხარი მე ვარ მეთქი. დირექტორი გეძახისტო მეთქი. მე წარმოვიდგინე, რომ იწყებოდა ის ციკლი ჯაჭვისა, რომელსაც მხოლოდ დამცირება, შეურაცხყოფა და არაჩვეულებრივი შეგინება ქვია. წავედი, რა უნდა მეხნა, გავყევი ამ დივანს, მიმიყვანა დირექტორის კაბინეტთან, გამოაღო კარები და შემიშვა. მოხდა იმ დროისათვის წარმოუდგენელი ამბავი. დირექტორი ქალბატონი დახუნდარიძე, თამარ დახუნდარიძე წამოხდა სკამიდან და ის მაგიდასთან ახლოს მოვარდა ჩემთან, გადამეხვია. და მითხრა, შენ იცოდე, შენ ოღონდ ისწავლე კარგად, მოიქეცი ისე როგორც აქამდე იყავი და შენ ვერავინ თიც ვერ დაგაკარებს. მე აგერვარო. აბა იცოდე შენ ეს ამბავი, რომ ოღონდ ისწავლე და იყავი ისეთივე საქციელების ჩამდენი, როგორც აქამდე იყავი, ესე იგი გაიზარდე და ისწავლე კარგად, მითხრა. ეხლა წადი და ისწავლე და ისწავლეო. ეს წარმოუდგენელი იყო, ეხლაც როცა ყვები ამას ან და ვინმეს ვეუბნები, ყველას უკვირს. მაგრამ ასეთი შემთხვევები, როგორც ჩანს, ბევრი იყო. ამ არეულ ერთმანეთის ჯაშუშურად განწყობილ ხალხში აი ასეთი ყვავილიც კი ამოვიდოდა, რომელიც თავის ბედს არ დახედავდა და გააკეთებდა კაცურ საქმეს. იყო ასეთი წესი, რომ აუცილებლად გამოგასახლებდნენ იმ ბინიდან, სადაც ცხოვრობდით 37-ში. მართლაც მამა რო დააპატიმრეს, ჩემოდნები იქით აქეთ გავიყარეს გარეთ და დგავართ, ასე არ ვიცით საწავიდეთ. საწავიდეთ სამი ბავშვი, მე ორი დავყავდა, ასე იგი ჩვენ სამი, დედა ჩემი და ფილიში ცხოვრები ჩემი ნათესავებიდან, ბებია ჩამოვიდა ამავდროულად დაკავშირებით. თოვს დგავართ ჩვენ და არ ვიცით საწავიდეთ. სად შევაპაროთ, თავებისთან მივიდეთ. რა და შიში იყო გამეფებული საერთოდ. ასე კარს ვერ მიადგებოდი, თუ კიდე თქვენი მშობლიური ბიძაშვილი არ იყო.
დედაშვილი ყოფილიყო. მე იმას დაჟჭიდე. დღავარდა არ ვიცით საწაღედით. ამ დროს სად იყო და სად არა უცბად ხავიხედი მოდის ერთი ჩვენი შორებელი ნათესავი კინიგზაში მუშაობდა უბრალო თანამდებობაზე როგორც მე ვიცი ყოველთ მაჭავარიანი სახელი ლადო მე დღესაც არ ვიცი მან შემთხვევით გუნახა სახთან ბარგი დატოზულები თუ გაიგო ეს ამბავი და გამოიქცა გაჩერდა და თქვა დედაჩემს უთხრა რა არის ამ სად მიიღარ თო საგერ სად რასაპირე ვინ გითხრ სად ახარ როგორ ხარ დედა მაუხსნა რომ ასეთი ამბავია გამოგასახლეს სახლი და მერეო მერე არაფერი აი ქუჩაში ვარ და არ ვიცი წაწავედეთ აბა მოკიდეთ ახლა თქვენ პატარ-პატარა სხვას მეწამოვიღებ თქვა ჩემოდნები რაღაცები იყო კიდე შეკრული და წავიყვანა თავის სახლში ეს იყო ქუთაისში თბილისის ქუჩაზე მას ყავდა მეუღლე ლიუბა ორი ქალიშვილი საკმაოდ რკინიგზაში მუშაობდა რაღაც უბრალო თანამდებობაზე საკმაოდ საშუალოსაც ვერ ვიტყვით იმ დონეს, რომელიც მას ალბათ ხელფასის მიხედვით ჰქონდა. ერთი დღით ზამთარი გავატარეთ, ტკბილად ძალიან ეს კაცი რაღაცა ზღაპრებს გვყვებოდა, რაღაცებს დგამდა ჩვენთვის. მას ორი ქალიშვილი ყავდა, ისინი ჩარია საქმეში. რაღაცა ზღაპრებს დგამდით მახსოვს. როდესაც შემდეგი სასწავლო წელი, ეს იყო 27 წელი და 28-ში ჩვენ უკვე თბილისში გადმოვსახლდით. თბილისში ცხოვრობდა ბიძები ჩემი, დეიდები, ბაბუა, ბებია, თბილისელები, თბილისში ცხოვრობდა. მათვა შეგვიპარეს. მე 8 კლასში ვიყავით, როდესაც მე გადავწყვიტე ჩემ კლასელებთან ერთად დამედგა ისტორიული პიესა გიორგი სააკაძე. ნუ ახლა გიორგი სააკაძე ჩვენთვის ბავშვებისთვის კი არა, ყველასთვის დიდი პრობლემაა. ტანსაცმელები, ჩოხები, მოსასხამები, ხმლები, მეფის გვირგვინები, შახაბაზი. სად რა ჭკუამ ჩამაგონა ეს, მე არ ვიცი. მაგრამ ისეთი პერიოდი იყო, რომ მიმდინარეობდა ომი და გარკვეული ამ პატრიოტული ძნობები ადამიანებზე გადმოდიოდა და ასევე ჩემზეც. და შეუდექით ამის დადგმას. ამავე დროს მოხდა ერთი საინტერესო ამბავი. ეს ყველაფერსაც მე გიყვები, თითქოს სპეციალურად მოგონებულია, მაგრამ ღმერთმა ხო იცის, რომ ზუსტად ასე იყო. მე გავიგე, რომ თბილისში, რომელიღაც სკოლაში სწავლობს თენგიზ აბულაძე და დგამს პიესას, რომელსაც ეწოდებოდა და ძმა, ისტორიული პიესა იყო, ასევე პატრიოტული, ქართველების დიდ სიყვარულზე სამშობლოსადმი, ენასადმი. და ახლა თბილისი ძალიან ისეთი უზარმაზარი ქალაქი არც ახლა და მაშინ ალბათ უფრო გაცილებით პატარა იყო.
და შევხვდით, აღარ მახსოვს რომელ ქუჩაზე მე მგონია, სადღაც ვარანცხოვის ხიდთან შეიძლება ახლოს. ერთმანეთს არ ვიცნობდით. შევხვდით, რომ თენგეს გაეგორო ვიღაც, ესე იგი მე, რეზო ჩხეიძე დგამ გიორგი სააკაძე სკოლაში. მე გავიგე, რომ ვიღაც თენგი ზაბულაძე დგამს თავის სკოლაში პიესას და ძმა პატრიოტულ პიესას. გავიცანეთ ქუჩაში ერთმანეთი. ალბათ უთხარით ჩვენი დღევანდელი მდგომარეობა და ის რა გვინდა, გვინდა ამ დარგში იმანაც თქო, მეც ასე მინდაო. მერე თენგიზმა დამპატიჟა, მაჩვენა თავისი სკოლაში დადგმული პიესა და ძმა, ძალიან მომეწონა მე. მე ერთი კვირის შემდეგ თენგიზი მოვიწვიე და მაჩვენე გიორგი სააკაძე, ისიც ძალიან გახარებული დარჩა და ასე გადავწყვიტეთ ერთად შევსულიყავით. ჯერ თბილისში კინემატოგრაფიის ინსტიტუტი არ არსებობდა, ახლა არის, მოგახსენებათ, თეატრისა და კინოს ინსტიტუტი, მაშინ კინოსი არ იყო. ამიტომ ორივემ ჩავაბარეთ გამოცდები თეატრალურ ინსტიტუტში. აი, რომ ისეა საქმე, რომ შემიძლია მალე ხალხს ვაჩვენოთ ეს ჩვენი გიორგი სააკაძე, ამ დროს ერთ-ერთ ჩვენ მთავარი როლის შემსრულებელს, ლევან ჩხიკვაძეს, მოვიდა ქაღალდი, ის უნდა გამოცხადებულიყო სამხედრო კომისარიატში. დილის 8 საათზე. ზეგ დილის 8 საათზე. ჩვენ ზეგ საღამოს 8 საათზე, ჩვენი სამი წლის განმავლობაში ნაწამები ეს გიორგი სააკაძეს, დადგმა უკვე შეპირებული ვიყავით, საუნდო დაგვედგარ, სადღაც კლუბი იყო. ხო და, მაგრამ ამას სამხედრო დარღვევა, მოგივიდა პავესთან და იცი, უნდა წახვიდე. მანდ ორი ადგილი, ორი არ არსებობს. არც ნაცნობობა გვყავდა ასეთი, არც ფული, არც გვიფიქრია. უნდა წავიდეს ხალია, ასე იყო მაშინ. რა ვქნათ ახლა, სააკაძის გარეშე, სააკაძის ხო ვერ დადგა. ორი წელიწადია, ნახევარი, ამაზე რეპეტიციები გვაქვს. და გადავწყვიტეთ, რომ ერთი 5-6 კაცი, რა თქმა უნდა, სააკაძე, ლევან ჩხიკვაძე, მე როგორც რეჟისორი და აგრეთვე შადი მამარადაშვილს თამაშობდი, კიდევ იყო გელა ასათიანი, ძალიან კარგი სხვა კლასის მოწაფე იყო, ერთი კლასი უცროსი, შვენიერი პიროვნება, მეფე ლუარსაბს თამაშობდა. ერთვით 1-6 ბიჭი მივადექით რაიონის სამხედრო კომისარიატს. და შევედით კომისართან. ეს კომისარი ტელეფონზე ლაპარაკობდა, მერე გამოიხედა და გაუკვირდა, ახლა ჩვენ დაგვინახა ბიჭები. თქვენ რა გინდათო ბიჭები ჩემთან, რატომ ასულ ხართო? და თვითონ პაგონებზე და იმაზე ყველაფერზე ეთყობოდა, რომ ომიდან ახალი დაბრუნებული იყო, ეთყობა დაჭრილი იყო და გამოუშვეს და ჩვენ თქვა, მე ვთხარი, ამან გააგრძელა, ვთხავთ პიესა გიორგისა, რას დგამთო გიორგისა ახაძეს, გადმოხედა და გაეცინა. რომელია თქვენ შორის სააკაძე? მე ვთხარი, აი ეს სააკაძე. შახაბაზი, აი ეს არის. ამ კომისარს ვიმილ დათამაშებდა სახეზე, რომ შახაბაზებს და გიორგი სააკაძეებს და შადი მანბარათაშვილებს ეს ბავშვები მოპირებდით დაგვედგა. კარგიო თქვა, მაგრამ ჩემგან მაინც რა სამხედრო კომისარია, რაში ვარ, მე რაში უნდა მოგეხმაროთო? და მე ვთხარი, აი ეს ყვაწვილი ჩემთან იდგა. ხო ხედავ, ჩვენ შორის ყველაზე მაღალია, ყველაზე ხარბეჭიანია, ნიჭიერია, მე ვთხარი, და თამაშობს გიორგი სააკაძეს. ოჩაღო თქვა, თქვენგან მაგან მიიღო გამოძახილი, რომ ხვალ დილის 8 საათზე უნდა მოვიდეს თქვენთან. მე
მერე ის რო საღამოს 8 საათზე ჩვენ სპექტაკლი გვაქვს, რომელსაც ორი წელიწადია ვხაკურობ და რაღაცა და დღეს უკვე ხვალ წარმოდგენა უნდა იყოს. მერე რა ვინდათ? თუ შეიძლება ერთი დღით გადაუდევით გამოცხადება. მეუთხარი. მაშინ ჩვენ ვითამაშებთ ამ საღამოს და მეორე დილას მოვა და თქვენი იქნება. აღარ მკითხა არაფერი, ვიღარ დარეკა და შემოვიდა ვიღარ სამხედრო. ამან უთხრა რომ რაგვარი ხარ შენ, ბიჭო, ვკითხე ჩხიკვაძე, ლევან პარმენიშვილი. Отсрочить на 24 часа явление в военном комиссариате. Когда до эрти дрит. Мере СПСа чуэр витамашет. Георгий Саакадзе ძალიან კარგი კითხარით ლევან ჩხიკვაძე არაჩვეულებრივი ყვაწვილი იყო. მე არ ვიცი ახლა რა იყო ეს ვარგოდა თუ რაღაცა, ალბათ არეულობა იქნებოდა ახლა, რა სააკაძე უნდა დადგა, რა შახაბაზის კარები უნდა გააკეთო, რა მეფე ვარსაბის. რაღაცა იყო ერთი თქვით ხალხი დაუკრატაში და რაღაცები მოგვილოცა. მაგრამ ეს არაა მთავარი, მთავარისაა რომ აი ეს ლევანი ჩვენ სპექტაკლი ვითამაშეთ საღამოს და მეორე დილას წავიდა ჩარში, გააგზავნეს ბაქოში, სადაც იყო სატანკო სკოლა. აი მერე დაიკარგა საერთოდ, ამას მოკლედ მოყვები უფრო, დაიკარგა, აღარაფერი აღარ ისმოდა, არც წერილ მოდიოდა აღარც არაფერი და ერთშენი ერთეს პლეხანოვის პროსპექტზე ჩვენ სკოლიდან გამოვედით, იქ ჩვენ სკოლა ახლოს იყო მესამე საჩვენებელი სკოლა ილია ჭავჭავაძის სახელობის, ხო და თქვა და დავინახეთ, რომ პლეხანოვი ხო ასეთი პირდაპირი ქუჩაა და ომის დროს თუ დაინახავდი, რომ შორიდან რაღაცა შავი ჯგუფი, მუქი ჯგუფი მოდის ასე თანდათანობით უახლოვდება, უნდა იმ წუთში გეცნოთ, რომ ეს იქნებოდა უეჭველად ფრონტიდან დაბრუნებული ჩვენ ჯარისკაცი, რომელიმეს. და მას ხალხი მოაცილებდა ქუჩაში. ეხლა რატომ? ჯერ ერთი გამოკითხავდნენ, მე ესა და ეს გვარი, გვარად ნიკოლაძე, ჩხიკვაძე, პეტრიან ხვარშეკვედრია, შვილო ქალები, ხალში შესულები, ახალგაზრდა ცოლები, რომელიც დარჩენ და კრევი ომში წაიყვანე და წერილი აღარ მოდიოდა აღარაფერი, ადამიანები, რომლებსაც ხელში შოკოლადი ეჭირა, ზოთყველი, რაღაც ამ ბიჭს, რომელიც მოდის დაჭრილი ომიდან და აი ასეთნაირად ეს დავინახეთ, რომ მოდიოდა ეს შავი დიდი ასეთი ღრუბელივით. Ну, ნუჩი მივხვდი, რომ ესე ვიღაც ფრონტავიკი გამოჩნდა პლეხანოვის პროსპექტზე და იმას მოაცილებს ხალხი. ხო და აი იქ სადაც იყოფა გზა ახლანდელი დავით აღმაშენებლისა და ქუჩა რო გადის პირმარჯანიშვილის ქუჩა, იქ კუთხედი რომ მიაღწია, ჩვენ იქ ვიდექით სწორედ და ის გაჩერდა. შეგვამჩნია ჩვენ ბიჭები, თქვენ რა გინდა თუ იკითხა რა? მე ვთხარი თქვენ იმაზე იცი რა, მაშინ ძველათასი იყო აქ იმაზე ჰქონდა ყველას რაღაცად ფრინავი თუ იყავი, იყო დახატული რაღაცა ჩიტივით აქეთ და იქით. თუ იყავი კავალერისტი, იყო ცხენი და ამითი ესე იგი კავალერი. ეს ყმაწვილი, რომელიც მოდიოდა, იყო ტანკისტი. და ჩვენი თანაკლასელი, რომელიც ომში წაიყვანეს, იყო ტანკისტი ისიც. ხო და მე ვკითხე, რომ ხომ არ შეხვედრია ასეთი
ჩხიკვაძე ლევანი. Мен чагуна тави და თქვა რა თუ შემხვედრი ვარ და ერთ ტანკში ვიჯექით. ეს იყო დიდი ისტორიაში ცნობილი სატანკო ბრძოლა, რომელიც ომს არ ახსოვდა ჯერ კიდე. 3000 ტანკი მონაწილეობდა ბრძოლაში, ეს ისტორიული ის არის. სადაც აი შეიძლება სტალინგრადი, მერე ეს და უკვე მერე ბერლინი. აი ასეთი მნიშვნელოვანი ბრძოლა იყო. აი ამ ომში, ამ ბიჭმა თქვა, თქვენ ამბობთ ალბათ ლევან ჩხიკვაძეზე, მოვთხარი ხო, ლევან და მე ერთ ტანკში ვიჯექითო, მეთქრა. მერე ჩვენ ტანკს მოხვდა ყუმბარა და ცეცხლი წაეკიდა. მოტორი გამოირთო და ალი შემოვარდა თვითონ იმაში. და მე ჩვენ არაფერი არ დაგვრჩა გარდა იმისა, რომ ვეცადეთ გარეთ გამოგვესრო როგორმე. მე გამოვასარიო, თქვა და ლევან დაიღუპა. Надо восстановить связь. Кто пойдет? Товарищ лейтенант! Товарищ лейтенант, разрешите мне? Куда тебе? Он же ранен, товарищ лейтенант. Разрешите мне? Ступай.
Ромалю. Тео, Георгий наш, бичок, Георгий. Тео. Уин? Сегіне мат бойдарам болу кала, хом. Аргам ба, Тео, аргам ба. Тео. Тео. Ага, омарты. Ич кар. Карги, Тео. Мимонда ахлабы да бұндай. Эге, ахлабы да бұндай. Ахлабы да бұндай. Ай, асы, ахлабы кетем. Бүгесін я, ола фырык аргады кінеба, Тео. Эге, ола фырык аргады кінеба. Тамагды бүйчо, аба шен, сәрмей қаладым, Тео. Замады. Болок! Ахлава да хундеме, Теур, ахлава! Ез чеми класелевиз биография. Мебиц ардабру не була прондида. Да, имат ми узвени ме сурати. Дайубен. Ховел дила срама срца в Лоцвилов, мако са сети, омши та оболта, че ми гласелеви. Та ми цвери яко. Куареби, че ми цмакацеви, шо ме ви цави ден, дар дабру не була. Леван чхи гуаци. Жорам, сепертилавзе. Отар, чайлице, беври схвеви. Адгал дрон, сейчас отследили там таврат, да, меда тенгизма, отгонац Московис кинематографический институт и попебу да шу Азияши и хуарта видодить. Хадал цвитет ро, и кам де видре омигатав дебуда да гики эгрето дебули сакавширу кинематографический институт дабрун дебуда Тавис адгилзе, сеги Московши, кое ставла Тфилиши. Мартлат шевери театралур институт, че чао барит писали ви гамоц теби. Онда гитхратрол, чем смехсиере ваши институты Тфилиси, театралур институты, талиян ткабилю масагонария, арачоулеви педагогебит, арачоулеви мацвелевит, машинис периоди იყო სწორედ ინსტიტუტში სწავლობდნენ ეროსი მანჯგალაძე, რამაზ ჩხიკვაძე, გურამ საღარაძე, ესენი სტუდენტები იყვნენ. და ჩვენც დაახლოებით ამ ხნის ასაკი ვიყავით და ერთად სწავლობდით. მხოლოდ დიდი შეფასებები და მადლიერების გნობით მინდა გავხსენო თბილისის შოთა რუსთაველის театрис, машина се кио да хлакуја, театриса да кинос институти. Ректори ико диди уечелат сахиоби, Акаке Хорава, ромедис сахлел да кавшире булиари, канца котребит от ело шесрулебаста. Ес ико абсолютурат гениалури пировнеба. Ама ведрос ико институтис ректорис. Их выставляют ორი წელიწადი, ამ ორ წელიწადში ომი დამთავრდა, შუა აზიაში მყოფი
კინემატოგრაფიის ინსტიტუტი მოსკოვში დაბრუნდა. ჩვენ სწავლობდით რეჟისორ გიორგი ტარსანოგოვის სტუდენტები ვიყავით თბილისში. ტარსანოგოვი ძალიან დიდი ოსტატი იყო. შეიძლება ითქვას, რომ უბადლო ოსტატი იყო. განსაკუთრებით მსახიობებთან მუშაობაში. მას, მე მგონია, აი ამ ფანქრიდანაც შეიძლება მაგალითად დეზდემონა გაეკეთებინა. ისე ძალით მუშაობდა ყველა სტუდენტთან, დამაჯერებლობით, ისეთი ემოციურობით, რომ მისგან ჩვენ ძალიან ბევრი ვისწავლეთ. ალბათ თენგიზმაც, როგორც მე ვიცი და ასევე მე. ამ დროს გადავედით უკვე მესამე კურსზე და გადავწყვიტეთ, რომ წასულიყავით მოსკოვში. რადგან ჩვენი ოცნება იყო კინო. და ვიყავით სამი კაცი სულ თბილისში, თეატრალური ჩვენ კურსზე ვიყავით სამი. თენგიზი, მე და ერთი სომეხი იყო, მუშეხ ბაბლუიანი. ხო და კურსი დაიხურა, ხოლო ერთ კაცს ის, როგორც ვიცი, მე სამსახიობო ფაკულტეტზე გადავყვანია და ჩვენ წავედით და ხო არ იყო ეს ადვილი გადასადგმული ნაბიჯი, იცით რატო? სხვას რო თავიდავნებოდ ეკონომიურად. არც ჩემი და არც თენგიზის ოჯახი არ გამოირჩეოდა იმითი, რომ რაიმე მატერიალური ფესები ქონოდა. Ну, мама, როგორც იცით, დაპატიმრებული იყო, ერთ-ერთი შემოსავალი იყო დედა ჩემის, რომელიც მუშაობდა ლიტერატურულ მუზეუმში. რომის დირექტორი მაშინ ცნობილი ქართველი პოეტი გიორგი ლეონიძე გახდა. აი, მუშაობდა ბიბლიოთეკის გამგედ. ჩემი დები სტუდენტები იყვნენ ჩვეულებრივად ერთი ГПС, сеги политехнику институтში, მეორე სამედიცინო ინსტიტუტში. მე არ ვიცი რა ჭკუით, ერთი რამე კი იყო, რომ მახსოვს ჩვენ ქონდა არაჩვეულებრივი დიდი ბიბლიოთეკა მამისგან დატოვებული. აი, როდესაც დააპატიმრეს мама და დედას უთხარი მე, რომ мама, მე მგონი არ დამზრახავს, სადაც არის, რომ გავყიდი მის წიგნებს და ამითი ვისწავლი მეთქი. მამას ის გაეხარდება, რომ ვისწავლე მეთქი. დედა დამეთანხმა და უკინისტებს ჩავაბარეთ ეს წიგნები და ამდაგვარად გავეშურეთ, ესე იგი, მოსკოვში. ჩვენ ვიყავით, ნუ შებოჭილი, ნუ ვაფრენდი თუ შეიძლება ასე თქვას კაცმა ქართულად, იმისათვის, რომ კინოში გვემუშავა, რომ კინო რეჟისორები გამოსულიყავით. და მაგ დროს სოფლიოში იყო დიდი რუსი რეჟისორი სერგეი ეზენშტეინი, რომელიც მირაბო მასშტაბზე, სოფლიო მასშტაბით ითვლებოდა ერთ-ერთ მამად საერთოდ კინემატოგრაფის. ამერიკა, საფრანგეთი, იტალია, ეს მეორე. აი, ეს იყო. ამ ეზენშტეინს ჩვენ გაუგზავნეთ წერილი. დიდი დრო არ გასულა, ნუ ალბათ შეიძლება, ნუ ერთი კვირა ან 10 დღე. რომ მოვიდა მისი წერილი, პასუხი. ძალიან თბილი, ძალიან მამაშვილური. სადაც ის იწერებოდა, რომ ჩვენ იქ წერდით, რომ ჩვენ გვინდა ერთი რამ თქვენგან, რომ უყუროთ თქვენ როგორ იღებთ ფილმს. ინსტიტუტი ხედველობაში ამ დროს არ ქონია, რომ როგორ იღებთ ფილმს, რომ თქვენგან ვისწავლოთ კინო გადაღება. მაგან მოგწერა, რომ ვრემია რენესანსა, когда масцера обучали своих атмосферием, давно ушло. Если хотите работать в кино, приезжайте в Москву и поступайте в ВГИК. ასეთი წერილი მივიღეთ მისგან და საერთოდ თბილი ძალიან და საინტერესო ამბავი იყო. საინტერესო ისიც იყო, რომ მე არ ვიცი, ესე ერთ კვირაში ჩვენი წერილი მივიდა და იმ კაცმაც გვიპასუხა. მე გამოირკვა, რომ აგ დროს ავადმყოფოში წოლილა ინფარქტი ქონია. ნუ ასე იყო თუ ისე, ჩავედით მოსკოვში.
თქვენ წარმოიდგინეთ, არ მივსულ ვარ ამ კაცთან, ამ ეიზენშტეინთან. ვიფიქრეთ, რომ ეხლა რომ მივიდეთ და უთხრათ, რომ ჩვენ ჩამოვედით გამოცდები ისაღები ჩასაბარებელი, ეს იფიქრებს, რომ ეს ქართველები მე პროტექციას ვთხოვდნენ. და მოვილაპარაკეთ მე და თენგიზმა, რომ მოდი ჯერ ჩავაბარო და თუ ჩავაბარეთ, მე გავახაროთ მეთქი. საინტერესოა, რომ გამოცდები ჩავაბარეთ, ძალიან კარგად შეგვდნენ მიმღები კომისია, ეს გამომცდელები, ჩაგვრიცხეს, მაგრამ იმდენად დიდი ქონდა მორიდების გრძნობა ამ სერგეი ეიზენშტეინთან, რომ ისიც კი ვერ ვთხარით, რომ ჩვენ უკვე ვსწავლობთ.